ჯერ ერთ ყური მომჭრა, მე ვერც ერთიც თვალი მომჭრა და მესამეც ერთიც ძალიან უხერხულია. რა არის? ანუ აი ხო გვინახავს, ხო გვინახავს, აი შეშლილი ნაცი გვინახავს, არაადეკვატური ნაცი გვინახავს, აგრესიული ნაციც გვინახავს, უზრდელიც გვინახავს. აი ეს ეხლა რასაც ვნახავთ, ხო და რაც აქტუალური იყო ხო მთელი ამ რამდენიმე დღის განმავლობაში, ხო საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრის ქალის. ხო. აი ეს პატარა რეპლიკა რა. აი მაშინებ ლიზა. ნუ მაშინებ. ნუ გეშინია. აქ არის მეშინია. ჩვენ აქ გადავრჩებით. კი, აი მიდი აბა გავუშვით რა. ვაიმე. გავიგე რა. შენ ელაპარაკე ბებია ჩემს საფლავში, სადაც წერს შენ ნაძირალა შენ ერთხელ მოգხვდა მაგის გამო, კიდე მოგხვდებ. ვაიმე, უხეში, უზრდელი თანამდებობისთვის შეუბერებელი. ამაზე არ რა თქმა ბებია მის საფლავში და ეს წყივლებს რო გაეშვან, არ შეიძლება. ბებია მის ბებია თან ბებია ჩემის საფლავში. ბებია შენის კი არაა. არა, ბებია ჩემისო. ამ ბებია მის აზე რჩის და. საერთოდ აზე ხარ ბებია მისი როგორ კიდია? კარგი კითხვა. ბებია მისი როგორ კიდია აზე ხარ? და ბაბუა მისი ხო ვაფშე საერთოდ ბაბუა მისი. ეს უნდა გავიყვანოთ და ბაბუა მისი შემოვიყვანოთ სურათით. ეგ ვეწებოთ ეხლა. აბა კომენტარები ცალ-თვალით, აბა ამ ქალზე დაწერილი შედევრებით. რამხელა ენა აქვს წაგრძელებული, უსირცხვილო და უსინდისო საზოგადოებაში რა უნდა ამის თანასო? ზიზღის და სიძულვილის ტიპიური გამოსხივებაა ეს ქალბატონი. ყველაზე საოცარი ისაა, რომ ამის მომხრეები და მომწონელები რომ ვითომ იოცებენ და შფოთდებიან ზიზღზე და სიძულვილზე. ამ ქალს ნამორდნიკის გარეშე რატო უშვებენ ქუჩაში? საშიშია ვინ ეს არ ეცეს და არ დაკბინოს. ვაიმე მაგარია ეს. რატო ზის ეს ბაზრის ძუკნას ხდომაზე სირცხვილია, სირცხვილი. გასაკოჭია. ერთი სიტყვით და გასაგებად. აბსოლუტურად. ვეღარ ეღირსებით, ვინმეს კიდევ სცემოთ გატახსირებულებო, წავიდა თქვენი დრო, მიეწიე ბებია შენს. ბოლოს დაუტოვა სიტყვა. ხო, დაუტოვა. შემდეგი შეურაცხადია ეს დედაკაცი. ქალის გარდა ყველაფერია. ფუფ, აყროლდა. ხო, შემდეგ რა არის, გადაისროლეთ ფანჯრიდან ეს ნაგავი დედაკაცი. აი ისინი რო ისვიან, ხო ეს ნიკულინი მარგუნოვი და ვიცინი რა. ბებია მისი ვისი ნახვა უფრო გაუხარდება ნეტაა. შენ ნარატივს აგრძელებს. ბაბუამისის თუ იმ. მოკლედ რა გვარია ესა ვიღაცა რაღაცა რა. ბევრგვარიანია რა. ბევრი გვარიანია ხო? რაღაცა ისა. როგორ ჩამოყალიბდა წარმომავლობაში ეგ არის. ნიკა ბასილაია შავგულიძეო, აი ყურში მეუნებიან ეხა რა. ოიმე ეს ქალი მოგვაშორეთ ეკრანებს, ძალიან გთხოვთ აღარ დაიბაროთ ამ საზოგადოებრივ სხდომებზე, არ შეიძლება. დაგვასვენეთ ჩვენს და ეს ქალის დაასვენეთ რა. იყოს იქ რუსთაველზე კარგად არის, კარგად გრძნობს თავს. კივილი, წივილი, ისა, ესა. მეტი არაფერი არ შეუვლიათ, ხო რა რითიც ხალხს თავი დაამახსოვრა, აი ესეთი გამოსვლებია. მეტი რა გინახიათ ამ ქალის? არ ვიცი. ამ პროექტი მითხარით, და გაკეთებული საქმე მითხარით, ა რაღაცა მითხარით რა. აი ეგეთ ქალებზე რა. დედრიონი მყავს ხედველობაში რა.